მონოპოლიზირებული სახელმწიფო სიმბოლიკის შემდეგ ნაციონალური მოძრაობა სახალხო დღესასწაულების მითვისებას ცდილობს. 4 აგვისტოს შუამთავაზე მართველი პარტიის აქტივისტებმა ბიძინა ივანიშვილი როგორც ოპოზიციონერი არ შეუშეს. ამის შემდეგ კი პარტიის ხელმძღვანელობამ შუამთავა საკუთარ პარტიულ ღონისძიებად გამოაცხადა. მისი დაფინანსებით ჩატარდა სახალხო ზეიმი, რომელსაც ხელისუფლება საკუთარ პარტიულ დღესასწაულად ასახებს. ამას სანდრო კაკაბაძე არ ყვავდა. შუამთავაზე მისაწოვი ბანერი ხულოში ჯერ არ ჩამოუხსნიათ. სახალხო დღესასწაულზე ყველას ეპატიჟებოდნენ, თუმცა საბოლოოდ იქ მოხვედრა მხოლოდ პარტიული ნიშნით აღმოჩნდა შესაძლებელი. ბიძინა ივანიშვილი დღესასწაულზე არ შეუშვეს. ქართული ოცნების ლიდერს ბილეთად ნაციონალური მოძრაობის მიერ დარიგებული მკუდიც კი არ გამოადგა. საკუთარი აქტივისტების მოქმედებას ნაციონალური მოძრაობის გენერალური მდივანი ასე ხსნის. იქ ბეშუმობასთან ერთად ტარდებოდა პარტიული ღონისძიება და ამის დადასტურებული იყო ის მაისურები, ის კეპები, მიგვაჩნია რომ ადგილი ჰქონდა ქართული ოცნებისგან ცდელობას, რომ პარტიული ღონისძიებაში ხელშეშლა ყოფილიყო. შუამთობა ბეშუმში ტრადიციული დღესასწაულია. სახალხო ზეიმს ადგილობრივი მუნიციპალიტეტი და აჭარის მთავრობა ერთობლივად აფინანსებენ. კულტურის სამინისტრომ მოიწვია სოფო ხალვაში ნატო გელაშვილი, თეატრალური კვარტეტი დავით არჩვაძესთან ერთად და შესაბამისად ჰონორარით თვითონ უზრუნველი. საქართველოს სიმბოლიკის მონოპოლიზირება ხდება იმის ნაციონალური მოძრაობის მიერ. ბიუჯეტიდან დაფინანსებული სახალხო დღესასწაულის გაპარტიულების მცდელობა სულ არ უკვირს ფსიქოლოგ მარინა ჩიტაშვილს. მისი აზრით საქვეყნოს და პარტიულის გაიგივება ნაციონალურმა მოძრაობამ ხელისუფლებაში მოსვლისთანავე დაიწყო. როდესაც ხუთჯვრიანი დროშა სახელმწიფოდ გამოაცხადა, პარტიისთვის კი ახალი დროშა არ შეუქმნია. ნაციონალურ მოძრაობას ხარს უჭერს ბოლო გამოკითხვებით 51%, ხო? დანარჩენი 60%, რომელიც არ უჭერს ხარს პირდაპირ ნაციონალურ მოძრაობას, მათი დროშა სხვარაიმეა? მე ჩემი ქვეყანაც მიყვარს, ჩემი დროშაც და სახალხო დღესასწაულებზე სიარულის. გამოსო ნაციონალური მოძრაობის ხარდაჭერი ვარ.